მოგესალმებით. იცით რა განსხვავებაა ფერა თუნუქებს შორის? თუ ფიქრობთ სახურავის შეცვლაზე, მაშინ კარგად აიმახსოვრეთ. შეღებილი თუნუქი შედგება 10 შრისგან. სწორედ ეს განაპირობებს მასალის საექსპლუატაციო ვადისა და ვიზუალის უსურვად შენარჩუნების პერიოდს. მასალის ანტიკოროზიულ თვისებებზე ძირითადად პასუხისმგებელია მოთითოებული შრე, ხოლო ვიზუალურ მხარეზე პოლიმერული საფარი. თქვენი მოთხოვნიდან გამომდინარე, შეგვიძლია დაგიმზადოთ როგორც პრემიუმ, ისე სტანდარტ და ეკონომ კლასის სასახურავე და საფასადე მასალები. ჩვენთან წარმოდგენილია 50 წლამდე საექსპლუატაციო ვადით პრემიუმ კლასის ევროპული ნედლეული, რომელიც დაფარულია 275 გრამი თუთიის ფენით და მატ პოლიესტერის საღებავით. ასევე არჩევანში გვაქვს 40 წლამდე საექსპლუატაციო ვადით საიმედო სახურავის სტანდარტ დამკვიდრებული კორეული ხაზის მასალები, რომელიც დაფარულია 220 გრამი თუთიით, მოდიფიცირებული პოლიესტერის ან მატ პოლიესტერის საღებავით. GRC-ში წარმოდგენილი ეკონომ კლასის მასალები კი 10-დან 15 წლამდე საექსპლუატაციო ვადით ხასიათდება. ჩვენთან ნებისმიერი მომხმარებლის მოთხოვნაზე მორგებული სახურავი და